Vamos, a ver si ya va a tener algo. Lelo sta de var çonia. Ne ki çoldu. Ne ki kucuğu içi Dato tanti tanto io voglio uscire da urte. Non sta già niente, guarda, tu hai già accettato, hai stai stato da. Thank you.
Anti, ahí lo ve el comité chavo acto.
ხლაშ ხო? ალიშო, და შავებროაცია. ალიშო. Давай! Иди, Гио! Ты думаешь, что я понял?
შეიძლება არ უპირავდივა. ორიანების ბელიგაში. ბლონდი? აა ბლონდი ახლა მითხა დავარქე ჯამი. ეგრე რა. არა, მაგენი. არა, ჯევაგენი. არა, მაგენი უკვე იქ არის. აა, ზევით არია. ორია ბეჟანი. მოხდა ორია ბლონდი და ნიკა გუია და მე დავარქე. აქტიურად მეტი. ოი. Давай, Marta
Baro Djibouti una. Ახო ვანი შეიძლება რომ დაელაპარაკო. Ну, скучно, да, я вам говорю.
ბოშ სწავლობდა სადაც. სწავლა და რეკავა. ხო, ვერასე, რავისა და ისა, რაცე მაშ მე უნდა ბოშ სწავლობ, მაინცა დავალე. ან კარგად ასწრებ. ხალე, შენ რა საითარი, იცი? ხიბულში. ვიდუარჩი სვანი. ხლოვანი ჩაწერე რომ უძახი ყველა ხელა მოიდანე ხლოვანი ის დივა დღეს უეჭი დილანდა გაფშენები და ნაციონალებს კენი 80-ის ყარდიაში და ხო იყო რომელიღაცაში. იგი 80-ის ყარდიაში. ხო, იგი. ნაციონალებს და მოუ ჯო ვარ რაღაცა ერთი ხო არა ის ზურგურიც ეს ხინგალა, ვე წევიდა ხინგალა. რა? მე ვარ ისე მოვაღერთი ორი თვე. აკაკ
Ben de otomatik söndüğüm.